დაუბრუნდეთ პირდაპირ ეთერში დასაწყისში აღნიშნეთ კიდევ ერთხელ სიხარულით უნდა აღნიშნო რომ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურმა დაიწყო პროექტი სახელწოდებით პერსონალურ მონაცემთა დაცვის ელჩი ინიციატივის შესახებ უფრო ცოტა ჩვენი სტუმრები ისაუბრებენ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის კერძო და საჯარო სექტორზე ზედამხედველობის სამსახურის უფროსი ოთარ ჩახუნაშვილი და პერსონალური დაცვის ელჩი ნინო ბოჭოიძე დილომშვიდობისა დიდ მადლობა მობრძანებისთვის დილომშვიდობის მადლობა თქვენ თემი დაინტერესებისთვის მადლობთ ბატონო თარ თქვენ დაიწყოთ ჯერ მაინტერესებს რას გულისხმობს ელჩი სტატუსი ზოგადად და მეორე უკვე მისაქმნელობაზე გადავიდეთ დიახ კიდევ ერთხელ მოგესალმებით მივესალმებით თქვენს მაყურებელს ელჩი სტატუსი საინტერესოა. კარგად აღნიშნეთ, რომ ანუ სახელიც ისეთი არის, რომ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ელჩები ზოგადად სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის ახალი პროექტია, რომელიც წელს შევიმუშავეთ, ასე ვთქვათ, ქონდა ამ პროექტის პრეზენტაცია მიმდინარე წლის 28 იანვარს, რომელიც არის პერსონალურ მონაცემთა დაცვის საერთაშორისო დღე. და ელჩები შევარჩიეთ სხვადასხვა კრიტერიუმების მიხედვით, ანუ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ელჩები არიან საქართველოში არსებული სახელმწიფო უმაღლესი სასწავლებლების სტუდენტები, ასე ვთქვათ, რომელსაც აქვთ მაღალი აქტიური და აკადემიური მოსწრება და ჩვენ ქონდა შესაბამისი ეტაპი, რომელიც მიხედვითაც გადავარჩიეთ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ელჩები. Სულ რამდენი ელჩი ყავს? Სულ 20 ელჩი ყავს საქართველოს მასშტაბით. ჩვენი მთავარი მიზანი იყო არა მხოლოდ თქვა დედაქალაქის დაფარვა, არამედ რეგიონებში არსებული სახელმწიფო უნივერსიტეტების სტუდენტებიც რომ ჩაგვერთო ამ პროექტში. და საკმაოდ კარგი და ჩვენთვის სასიხარულო არის ის ფაქტი, რომ ძალიან დიდი დაინტერესება გამოიწვია სტუდენტების მხრიდან ამ პროექტმა ზოგადად, დაახლოებით 120-მდე განაცხადი მივიღეთ და საკმაოდ გაგვიჭირდა მათ შორის 20 ელჩის გამორჩევა. საინტერესო და სახალისო გადარჩევის ეტაპი ჰქონდა. ნუ პირველ რიგში ბუნებრივია წარმოგვიდგეს მათი რეზიუმეები, მათი ასე თქვა ცნობები ამ მიმართულებით და შემდეგ ჩვენ მოთხოვეთ, რომ წარმოედგინათ სამოტივაციო ვიდეო ჩანაწერები, თუ რატომ სურდათ ამ პროექტში მონაწილეობის მიღება და შემდგომ ასე თქვა გადარჩევის ეტაპზეც და გასაუბრების ეტაპზეც ვიდეო მიმართვა ასევე პერსონალურ მონაცემთა დაცვის ჭრილში სხვადასხვა მიმართულებებით, რატომ მიაჩნდათ, რომ ეს არის მნიშვნელოვანი საზოგადოებაში და როგორ მოახერხებენ ასე ვთქვათ ცნობიერების ამაღლებას და სწორედ ამ ეტაპზე მნიშვნელოვანი როგორ აპირებენ ისინი ამ ყველაფერს მოსახლეობამდე მიტანას. საკმაოდ საინტერესო მოსაზრებები მოვისმინეთ და მე პირადად ძალიან მოხარული ვარ, რომ ესეთი მოტივირებული ახალგაზრდები არიან და ესეთი ბევრი იციან თავიანთი უფლებების და პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ და ძალიან ბევრი საინტერესო მოსაზრება მივიღეთ სამსახურმა ჩვენს მათგან. ვიდრე ნინოსთან გადავიდოდე კითხვით, მინდა ასევე გკითხოთ, რამდენად მოხდება ამ ელჩების გადამზადება, ან თუ არის ზოგადად საჭირო, რომ ასე ვთქვათ, ერთგვარი ტრენინგი მიიღოს 60 ადამიანმა, ვიდრე მოსახლეობაში გავა და თავის მოსაზრებას მიიტანს დაუშვათ ერთ კონკრეტულ ოჯახამდე. მოგახსენებთ, აუცილებლად, რა თქმა უნდა, ანუ ეს პროექტი მიმდინარეობს 2020 წლის მანძილზე, არ არის თქვა რამე ერთჯერადი აქტივობით შემოფარგლული. დაიგეგმება რამდენიმე აქტივობა წლის მანძილზე, სადაც ჩართულები იქნება ჩვენი ელჩები. ბუნებრივია მათ ექნება თემატური ტრენინგები, გადამზადებები, ასევე მონაწილეობას მიიღებენ ზამთრის სკოლაში, სადაც გაივლიან კიდევ დამატებით გადამზადებებს, მიიღებენ ტრენინგებს იგივე პერსონალური მონაცემების დამუშავების თემაზე და ამის შემდეგ მათ ექნებათ შეხვედრები არამარტო დედაქალაქში, არამედ რეგიონებში, მიზნობრივ ჯგუფებთან, მოსახლეობასთან, სადაც ისინი ასე ვთქვათ, მიიღებენ მონაწილეობას პერსონალური მონაცემების, ცნობიერების და ზოგადად ადამიანის უფლებების მიმართულებით ამ ცნობადობის ამაღლების პროცესში. მათ შორის ინფორმაციით დატვირთულები ემზადებიან შეხვედრებისთვის. ნინო, როგორ მოხდა თქვენი ჩართულობა ამ პროექტში? პირველ რიგში მინდა კითხოთ და აქვე გკითხავთ იმასაც, როგორ აპირებთ მოსახლეობასთან კომუნიკაციის დამყარებას? პირველ რიგში მოგესალმებით. ჩართულია ყველა ადამიანმა, რომ კარი გააღოს და დაიწყოს საუბარი. დიახ, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მოესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში ინფორმაცია, როდესაც გამოქვეყნდა და გავრცელდა, მე ვსწავლობ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და ვებგვერდზე, ასე ვთქვათ, აღმოაჩინა ინფორმაცია პერსონალურ მონაცემთა დაცვის ელჩების პროექტის შესახებ. შემდეგ, როგორც უკვე აღნიშნა ბატონმა ოთარმა, შევავსე განაცხადი, გაუგზავნა ჩემი რეზიუმე, სამოტივაციო ვიდეო, საიდანაც მივიღე, ასე ვთქვათ, დასტური და დამიბარეს გასაუბრებაზე. გასაუბრება საკმაოდ საინტერესო იყო, ვინაიდან
ჩვენ გვკითხეს თუ როგორ ვაპირებდით ამ ყოველდღიურ განხორციელებას ჩვენი მოტივაციის შესახებ და ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანი იყო ყველა ის ეტაპი რაც გავიარეთ და შემდეგ შეგვარჩიეს. რა შეეხება ასე ვთქვათ ინფორმაციის გავრცელებას ჩვენ მაქსიმალურად ჩავეცდებით რომ პერსონალური მონაცემების შესახებ და პირადი ესე რომ ვთქვათ მონაცემების შესახებ გავავრცელოთ ინფორმაცია, რაც შეიძლება საქართველოს მთლიანად საქართველოს მოვიცვათ და დიდ ტერიტორიაზე გავიდეთ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი არის არა მხოლოდ თბილისის მოსახლეობა მიცოდეს ზოგადად პერსონალური მონაცემები რა არის და რატომ გვჭირდება რომ ის დავიცვათ. არამედ მნიშვნელოვანი არის რომ სოფლებში, რაიონებში, ქალაქებში, რომლებშიც ნაკლებად არის ესე რომ ვთქვათ, ზოგადად სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის შესახებაც ინფორმაცია, ვინაიდან ვიცით რომ ეს სტრუქტურა 2019 წლიდან არსებობს და მნიშვნელოვანი არის რომ აქტუალური გავხადოთ ეს ინფორმაცია, მითუმეტეს რომ 21 საუკუნე ტექნოლოგიების საუკუნე არის და მნიშვნელოვანი არის რომ ყველა მიცოდეს პერსონალური მონაცემების მნიშვნელობა და აი ამ მონაცემების დაცვა როგორ შეიძლება რა სამართლებრივი ბერკეტი და რა უნდა ვიცოდეთ ჩვენი პერსონალური მონაცემების შესახებ მაგალითად მიდიხართ ერთ-ერთ ოჯახში და აუცილებლად იქნება კითხვა რა უნდა ვიცოდეთ ჩვენი პერსონალური მონაცემების შესახებ და თუ ვიცი როგორ უნდა მოახერხო მისი დაცვა პირველ რიგში აუცილებელი არის რომ ადამიანებმა გაანალიზონ ის რომ ყველა ადამიანს გარკვეული ინფორმაცია რომელიც კი შეიძლება გასცე შენი თავის შესახებ ეს არის უკვე შენი პერსონალური მონაცემი. პერსონალური მონაცემები ადამიანებს ყოველდღიურად ესე რომ ვთქვათ გაგვაჩნია, ყოველდღიურად ხდება ჩვენი პერსონალური მონაცემების დამუშავება, თუნდაც ის რომ მე თქვენ ჩემს სახელ და გვარს გეუბნებით ან ასაკს, ეს უკვე ჩემი პერსონალური მონაცემების გამხელაა. პერსონალური მონაცემების დაცვა იმიტომ არის საჭირო, რომ ვინმე ასე ვთქვათ ბოროტად არ გამოიყენოს ჩვენი პერსონალური მონაცემები. ასევე მნიშვნელოვანი არის რომ კარგად ვიცოდეთ, რისთვის გვჭირდება პერსონალური მონაცემები და რა დოზით შეგვიძლია რომ ადამიანებს მივცეთ ჩვენს პერსონალურ მონაცემებზე თვითონა. დიდი მადლობა. ბატონო, თარ თქვენ გკითხავთ, სამიზნე ჯგუფები თუ არსებობს უკვე და როგორ ფიქრობთ, როგორ მოხდება მოსახლეობის გადარჩევა? კარგია რომ ძირითად რეგიონებში ჩატარდება. ძირითადად, ახლა თბილისში ჩვენ და სასახლეობოთ მაინც მაღალია პერსონალური მონაცემების დაცვის კუთხე ცნობიერების დონე. ნუ რეგიონებშიც წლიდან წლამდე შეიმჩნევა რომ დღითი დღე და წლიდან წლამდე იზრდება ასე თქვა ცნობადობა ერთი თქვა ჩვენი სამსახურის შესახებ და ასევე ზოგადად პერსონალური მონაცემების დაცვის ჭრილში. თუმცა აღნიშნულის მიუხედავად მაინც ვაწყებით იმ პრობლემას რომ ჩვენი აქტიური თანამშრომლობის მიუხედავად რეგიონებში შედარებით ნაკლები ცნობადობა არის მათი უფლებების და ზოგადად პერსონალური მონაცემების დაცვის შესახებ და აქედან გამომდინარე გვექნება რამდენიმე პროექტი მათ შორის რეგიონებშიც გარკვეული აქტივობები და ნუ სამიზნე ჯგუფების ძირითადად შეერჩევა იმ მიზნით რომ უფრო გაიზარდოს საზოგადოებაში ცნობიერება ამ ნაწილში. ასე უნდა გითხოთ სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის შესახებ საინტერესოა რას მოიცავს თქვენი სამსახური, ძირითადად რა არის თქვენი სამუშაო სფერო და როგორც ნინო მაგნიშნა სულ რაღაც ერთი წელია ალბათ ხო რაც არსებობს. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური ამ ფორმით ერთი წელია რაც არსებობს, თუმცა და როგორია თქვენი სამუშაო ანუ როგორ მუშაობს თქვენი სამსახური საინტერესოა გარდა პერსონალურ მონაცემების დაცვის კუთხით ესეთი პროექტების განხორციელებისა კიდევ რა პროექტებზე მუშაობთ? კი, გავაგრძელებ, ანუ 2013 წლიდან შეიქმნა საქართველოსში პერსონალურ მონაცემთა საზედამხედველო ორგანო, რომელიც აკონტროლებს ქვეყნის მასშტაბით პერსონალურ მონაცემების დამუშავების კანონიერებას, როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორში. თუმცა არსებული საკანონმდებლო ცვლილებების გათვალისწინებით 2019 წლიდან ინსპექტორის აპარატი ჩამოყალიბდა როგორც სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური, შევიდა ცვლილებები, მათ შორის ჩვენს ფუნქციებში დაგვემატა საგამოძიებო ფუნქცია, სამართალდამცავი ორგანოს წარმომადგენლების და მათთან გათანაბრებული მოხელების მხრიდან ჩადენილი დანაშაულების გამოძიების მხრივ, ასე ვთქვათ, და ჩვენი ფუნქცია არ არის მხოლოდ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ზედამხედველობა უკვე 2019 წლიდან. აღნიშნული გამომდინარე, უკვე ვართ საგამოძიებო ორგანოც ამ მიმართულებით და ძირითადად ფუნქციონირებთ ორი მიმართულებით, ერთი პერსონალურ მონაცემთა დაცვის უზრუნველყოფა საქართველოში და მეორე გარკვეული კატეგორიის დანაშაულების ზედამხედველობა და ჩვენ ქვემდებარებას მიკუთვნებული დანაშაულებზე ასე თქვა ზედამხედველობა ამ ნაწილში. აი თუ შეგიძლიათ გითხრათ მაგალითად აი ამ წლების განმავლობაში ძირითადად რა დარღვევებს აწყდებით ხოლმე? ძირითადად დარღვევები, დაცვის გულისხმობ. ძირითადი დარღვევები მაინც სტატისტიკას თუ გადავხედავთ არის ვთქვათ ვიდეო თვალთვალის წესების დარღვევა კერძო ორგანიზაციების ასევე საჯარო ორგანიზაციების მხრიდან პირდაპირი მარკეტინგის განხორციელების წესების დარღვევა რომელიც მარტივად ვთქვათ არის ძირითადად საქართველოში
SMS-ების დაგზავნის გზით ხდება პირდაპირ მარკეტინგის განხორციელება და ეს SMS ოფისის ფუნქცია არ არის ან თუ არის, ასე ვთქვათ, არ მუშაობს, არ ფუნქციონირებს გამართულად. ასევე საკმაოდ ხშირია საფინანსო სექტორში სესხის ამომღები კომპანიების მიერ სასესხო მონაცემების გამჟღავნება მეზობლებისთვის, ნათესავებისთვის, დამსაქმებლისთვის. ძირითადად ეს სამი დარღვევა არის, რომელიც საქართველოში ასე თუ ისე გამოიკეთა სხვა ასე ვთქვათ დარღვევებთან ერთად. და თუ არსებობს შესაბამისი სამსახური, რომელიც დარღვევის შემდგომ მიწყებს უკვე ახალ ეტაპს. Тоже გამოვლინდა დარღვევა, ჩემი პერსონალური მონაცემები გახდა საჯარო და მე ამ დროს რას ვაკეთებ, ვის იმედი უნდა მქონდეს, ვინდა მეხმარება. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის. ისე თქვენივე სამსახური? ჩვენ ასე ვთქვათ, ფუნქციონირებთ როგორც მოქალაქეთა განცხადების განხილვის ნაწილში, ასევე მიღებული შეტყობინებების, ან ჩვენივე ინიციატივით შეგვიძლია დავგეგმოთ შესაბამის ინსპექტირება, რადგანაც შემოწმება რამდენად კანონიერი არის ორგანიზაციის მხრიდან მონაცემთა დამუშავების პროცესი და თუ დადგინდა შეუსაბამობა პერსონალურ მონაცემთა დაცვის შესახებ კანონით დადგენილ მოთხოვნებთან, ამ შემთხვევაში დაეკისრება ორგანიზაციის ადმინისტრაციული პასუხისგებლობა და შესაბამის სანქცია. თუმცა ეს არ არის ბოლო ეტაპი, ასე თქვათ, და ამის შემდეგ თუ არის კონკრეტული რაიმე დარღვევა, სახელმწიფო ინსპექტორი შესაბამისი გადაწყვეტილებით ავალებს მონაცემების დამუშავების პროცესის გამოსწორებას ამა თუ იმ ორგანიზაციებს და გვაქვს დავალებები მათთვისაც, რომელიც შესაძლებლობა სავალდებულო. და აი ჩვენ წინასტომართანაც საუბრობდით, დღეს მსოფლიო კიბოს წინააღმდეგ ბრძოლის დღეს აღნიშნავს და რამდენად მნიშვნელოვანია ადამიანების ინფორმირებულობა იმისთვის, რომ თავი დავიცოთ შემდგომი გართულებების განისაზღვრა, როგორც ჯანმრთელობის თვალსაზრისით, ასევე აქაც რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენ ვიცოდეთ, რისი უფლება გვაქვს და ისევ რომ დაუბრუნდე პერსონალური მონაცემების დაცვის ELCHI-ს პროგრამას, როდის ეშვება უკვე ეს პროექტი, ასე ვთქვათ, როდის იწყება ეს პროექტი? რეალურად 28 იანვარს უკვე ჩვენ მქონდა გავაცანით პერსონალურ მონაცემთა დაცვის ელჩების საზოგადოებას, გადავეცით სერტიფიკატები და სამკერდენიშნები, შეგვიძლია ვივარაუდოთ უკვე ასე ვთქვათ დაწყებული უკვე პროცესი. დიახ, ELCHI. მე არ მქონდა ELCHI სამწუხაროდ. სამსახური სამკერდენიშნები მოსკი და ნუ რეალურად უკვე მქონდა ამ პროექტის პრეზენტაცია და ეტაპობრივად გვექნება უკვე ახალ-ახალი აქტივობები, სადაც უფრო ჩაერთვებიან ასე ვთქვათ მონაცემთა დაცვის ცნობიერების ამაღლების პროცესში ჩვენი ელჩები. დიდი მადლობა და ნინო, თქვენი წმინდა დავასრულოთ, როგორ ემზადებით აი ამ პროცესისთვის? ეს საკმაოდ გრძელვადიანი პროცესი იქნება, საკმაოდ ბევრი შრომა მოგიწევთ და როგორია თქვენი მზაობა? პირველ რიგში ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ჩვენ თვითონაც ინფორმირებული ვიყოთ ამ სამსახურის შესახებ და ზოგადად ის, რაც უნდა გავავრცელოთ საზოგადოებაში ინფორმაცია, ჩვენ უნდა ფლობდეთ ამ ინფორმაციას ძალიან კარგად. ჩვენც ვემზადებით, ასე რომ ვთქვათ, სამთრის სკოლისთვის, რომელშიც გადაგვამზადებენ და მაქსიმალურად ბევრ ინფორმაციას მოგვაწვდიან, რათა ჩვენ შევძლოთ, ასე ვთქვათ, ჩვენი მისიის სწორად შესრულება და კარგად შესრულება და რა ვიცი, ერთი სული მაქვს, როდის შეუდგებით ჩვენ საქმიანობას. დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა ამ პროექტისთვის, ამ მნიშვნელოვანი პროექტისთვის. ჩვენს ტელემაყურებელს კი შევახსენებთ, ჩვენი სტუმრები გახდნენ სახელმწიფო ინსპექტორი სამსახურის კერძო და საჯარო სექტორზე ზედამხედველობის სამსახურის უფროსი ოთარ ჩახუნაშვილი და პერსონალური დაცვის ELCHI ნინო ბოჭოიძე. მცირე ვიდეო რგოლის შემდგომ კი მომდევნო სტუმრებით დაგვიბრუნდებით, დაგველოდეთ.